Premier-ministris Irakli Gharibashvilis ganzkhadebit mtavroba kveqnis 10 khalaksa da mis regionshi urbanuli ganakhlebis proektis daqebas gekmos, rats mskhvili khalakebis srul reabilitatsias gulisqobs. Rogorc Gharibashvilma sxdomaze aghnishna mtavroba mskhvili proektebis ganxortsielebas sakhmtsipo sanamonatsileobit gekmos. Chuan tsels ugmina davitsqot 10 khalaksa da 10 regionshi mskhvili urbanuli ganakhlebis proiecti razgulismul strul reabilitatsias tsuri khalakebis. Chuan shevarchet qvelaze metad popularuli turistebis popularuli adgilebi. Rogorits aris Borjumi Baguriani, Tsqaltubo, Mestia, Qazbeki, Kutais Batumi da ashemdeg. Am qvelaperis detalur programas zalyan male tsarmogidgenit da amis taobaze Batumi Irak Tarsadis saministro mushaobs aktivroda randomime khanshi tsarmoadget am gegmas. Როგორც ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, არ შეიძლება 1 ლიტრ ბენზინზე 80-90 თეთრიანი თითქმის 1 ლარის ღირებულების ფასნამატი იყოს. Მე მინდა მივმართო მინისტრებს, რომ დაიბარონ ნავთობის იმპორტიორები და ფასები გონივრულ ზღვარზე ჩამოვწიოთ. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე განაცხადა. ჩემდავალებთ კონკურენციის აგენტომ დაიწყო ნავთობის ბაზრის შესავლა. თებერვლის ბოლოს წარმოადგენენ ოფიციალურ დადასტურებულას საბოლოო სურათს. Acasă mugesc în ჩვენ ჩარევში შედეგად გარკვეულწილად დარეგული და ფასები შემცირდა ფასები, მაგრამ დეკემბრის მონაცემები მიდევს, ახლა შემცირნაში არის დეკემბრის მონაცემები. Acasă მიუხედავ რა არის არსებობს ძალიან მაღალი მარჟები და მაღალი მოგებიც მუშაობენ ჯერ კიდევ ნავთობის იმპორტიორები. Რაც ასევე მიუღებელი. Ასე რომ მე მინდა მოგმართო თქვენ ისევ ბატონო მინისტრებო, უნდა დაიბარო თქვენ ნავთობის იმპორტიორები. Dacă ați muvahtinut, dacă ați gonirul, zvoarze, ce am zis-o pasemis. Ar și ei zile baru, el ert liter, ca să tocat benzin zi, magalitat, e fost 80 tetriani pasnămat. 80 da tetriani, titmiz la aram de pasnămat. Საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის გადაწყვეტილებით თურქეთში მომხდარი მიწისძვრის გამო სამაშველო ღონისძიებებში ჩართვის მიზნით თურქეთში მაშველები გაემგზავრნენ. Ასევე გაიგზავნა შესაბამისი ტექნიკა. ქართველი მეხანძრე მაშველების ჯგუფი, რომელიც თურქეთში გაემგზავრა, დაკომპლექტებულია მიწისძვრის შედეგების სალიკვიდაციო და სამაშველო ღონისძიებების განხორციელების მიმართულებით გადამზადებული მეხანძრე მაშველებით. Dargobrivi ekonomikisa da ekonomikuri politikis komitetma naftobisa da gazis shesakheb kanonshi tsvlirebebis shetanis taobaze kanon proekti meore mosmenit ganikhila. Komitetis tamzhdomaris David Songulashvilis ganzkhadebit kanon proektis miqebis shedegad akhleburat ganisazqreba tsinapirobebi, romelta arsebobis shemtkhovashi shesazlebeli ikneba naftobisa da gazis resursebit sargeblobis generaluri litsenziis minicheba. Kerzot resursebit sargeblobis upleba tenderis an aukcionis chatarebis gareshe miechema momijnave partobis analogiuri litsenziis mflobils. Konkretulad ki aghnishnuli უფლებაც იაღის ეროვნული სააგენტოს მიერ დადგენილი პირობებითა და წესით აუქციონის გარეშე გადაეცემა ინვესტორს, რომლის ფართობი უშუალოდ ესაზღვრება აღნიშნულ თავისუფალ წიაღისეულს. დოკუმენტში განმარტებულია თუ რა შემთხვევაში და როგორ დგინდება ნავთობისა და გაზის შემცველი თავისუფალი წიაღის სარგებლობის უფლებები. პროექტში ასევე აღნიშნულია, რომ სააგენტოს გადაწყვეტილების თაობაზე უნდა ეცნობოს ყველა იმ ინვესტორს, რომლის ფართობი უშუალოდ ესაზღვრება აღნიშნულ თავისუფალ წიაღს, რათა დაინტერესების შემთხვევაში მათ ჰქონდეთ გონივრული ვადა შესაბამისი განაცხადების წარსადგენად. Კომიტეტმა კანონ პროექტის მეორე მოსმენით პლენარულ სხდომაზე გატანას მხარი დაუჭირა. Regionul politic s-a dat თვითმმართველობის კომიტეტის ხდომაზე ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების ministris მოადგილემ Nino Enukidze. Კომიტეტის წევრებს გააცნო კანონ პროექტი საქართველოს სივრცის დაგეგმარების, არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ. ცვლილებების თანახმად იმ დასახლებებში, სადაც უკვე მოქმედებს ქალაქთმშენებლობითი განვითარების გეგმა, მისი ცალკეული უბნის განვითარებისთვის დამატებითი ცალკეული გეგმის წარდგენა სავალდებულო აღარ იქნება და აღნიშნული შესახებ გადაწყვეტილებას უშუალოდ მუნიციპალიტეტი მიიღებს. Ministris მოადგილის მარტებით წარმოდგენილი ცვლილებები დაიზოგება დრო და ენერგია, რადგან ზედა დონის დოკუმენტში ისედაც დეტალურად არის განსაზღვრული დასახელებული პუნქტის ცალკეული უბნის განვითარების გეგმა. კომიტეტმა მომზადებული ცვლილებები მოიწონა და მხარი დაუჭირა კანონპროექტის მიღებას.
Karemos datsvisa da soplis meurneobis saministrosa da soplis meurneobis metsnierebata akademia shoris tanamshomlobis memorandumi gaphorda. Dokumentis kheli ministrma utar shamugiamda metsnierebata akademiis prezidentma Guram Aleksidze moatseres. Memorandumi miznad isakhavs tanamshomlobis gaghrmavebas soplisa da soplis meurneobis mdgradi da usaptqo ganvitarebis khelshetsqobistvis. Aseve sametsniero potentsialis gamoqenebis aputzvelze, resursebis ratsionaluri gamoqenebis khelshetsqobas. Memorandumi saministro saministro sistemashi shemavali uzqebebis da akademiis sametsniero ganqopilebebis თანამშრომლობის საფუძველზე განსაზღვრული დარგობრივი ამოცანების გადაწყვეტას და რეკომენდაციების მომზადებას ითვალისწინებს. ეს კონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა საქართველოს სოფლის მეურნეობის აკადემიის ხელმძღვანელობასთან ხელმოწერილი იქნა მემორანდუმი, რომელთაც განისაზღვრა სამინისტროსა და აკადემიას შორის ურთიერთობის ის არეალი, სადაც მჭიდროდ უნდა იყოს ჩართული საქართველოს მეცნიერება. Თვითონ სოფლის მეურნეობის განვითარება გადის გარკვეულ ეტაპებს საქართველოში, საქართველოს მთავრობის დახმარებით გვაქვს ძალიან კარგი მიღწევები, რომელიც ასახულია კონკრეტულ ფაქტებში, მაგრამ გვჭირდება მეტი მეცნიერება, მეტი მიღწევები, მეტი კვლევები, მეტი ინოვაცია. აქ ძალზედ მნიშვნელოვანია საქართველოს მეცნიერული პოტენციალის გამოყენება და ვფიქრობ დღეს სწორედ აი ასეთ მიდგომებს ჩაეყარა საქართველო. Მეოცე საუკუნის ქართული მწერლობის გამორჩეული წარმომადგენლის პოეტისა და პროზაიკოსის პავლო იეშვილის დაბადების 130-ე წლისთავს მიეძღვნა წიგნი ელენე დარიანის დღიურები, ტექსტი და ავტორი პავლო იეშვილი. გამოცემის პრეზენტაცია მწერალთა სახლში გაიმართა. კრებული აერთიანებს მკვლევარების, ლიტერატურათმცოდნეების, ტექსტოლოგების, მეთოდოლოგებისა და ისტორიკოსების ნაშრომებს, რომლებიც პროფესიული ანალიზის პრინციპებსა და თანამედროვე კვლევით მეთოდებს ეფუძნება. გამოიცა წიგნი, რომელიც ეძღვნება ერთი მხრივ პავლო იაშვილის 130 წლისთავს დაბადებიდან, რომელიც შარშან შესრულდა და ასევე მისი შემოქმედების დაცვას მავანთაგან, რომლებმაც შარშან და შარშან წინ ლიტერატურის სახელმწიფო მუზეუმის ზოგიერთი წარმომადგენლის თაოსნობით გადაწყვიტეს შეებღალათ პავლოს კომუნისტური რეჟიმის მიერ განადგურებული ამ სიცოცხლის და ამ დიდი ქართველის შემოქმედება. დღეს უკვე პროფესიონალი ლიტერატურის მცოდნეების, პროფესიონალი ფილოლოგების გუნდის მიერ გამოიცა კრებული, სადაც არის ყველა არგუმენტირებული მასალა, რომელიც წლების მანძილზე იდებოდა, მუშავდებოდა და ადასტურებს, რომ დარიანული სერია ეკუთვნის არა ვინმე, სხვას არამედ პაულოს.